Agustos Tribulis Centralur Stadion Zert Manets Tribulis Meshachtisa da Kutaisis Torpedos Veteran Perburtalta Gunde Bidao Piris Pirnen Doni Richens Kalakshuko Meoret Tardeba Romelits David Gonetadis Sonas Mietzna Agnishnuli Shekhvadris Organizatori Meshachtis Veterani Perburtali Kaha Arsenidze Iqo Meshachtisa da Torpedos Veteranta Amkhanagur Matchs Am Dres Sakartvelos Parlamentis Tsevri Tribulis Majoritari Deputati Eliso Chapidze Adgilobrivi Tvitmartvelobis Organota წარმომადგენლებთან Lepton ერთად დაესწრო. Საკმაოდ საინტერესო და დაძაბული თამაში კი მასპინძელთა გამარჯვებით დასრულდა. Ტყიბულის მეშახტეს ფეხბურთელებმა სტუმართა კარში ამ დღეს 4 გოლის გატანა შეძლეს, ხოლო ტორპედოს ვეტერანებმა კი მასპინძელთა კარში 2 საპასუხო გოლი გაიტანეს. Minda aghnishno da pativi mivago David Gvenetadzis khsovnas, romelsat zalyan bevri ram aks gaketebuli kartuli sportistvis da tribulistvis mas sqavs aracheulebrivi ojakhi, romelis aseve emsakhureba am sakmes da ratkomda dges zalyan gakharebuli var, imito ro meshaxte moigo da chven qavs momavali, romelis moigebs chota chems meuglesanats mkonda nizlavi da ragatsa megona ro tribuli mougebda, amito ეს მეშახტის დღეა და ალბათ ძალიან სიმბოლურია ეს მოგება. ეს დღესაც საული ჩვენ საშანე ჩავატარეთ აქ, ცხონებული დათო გვენეთაძეს სახელზე, კაცი რომელიც დიდი წვლილი შეიტანა ტყიბულის ფეხბურთში და ტყიბულის საერთოდ ფეხბურთის არსებობაში. ის ჩვენი მეგობარი იყო და ჩვენ ისე ის დიდი ხიდი ქუთაისსა და ტყიბულს შორის გავამაგრეთ მის სახელზე და შემდგომშიც შევეცდებით, რომ მისი სახელით ქუთაისსა და ტყიბულის ურთიერთობაში მრავალმა სურველმა და გულშემატკივრებმა ტყიბულისმა მოიღაროს თავი აქ და ერთმანეთს ჩავეხუთოთ და მოვიფერეთ. ძალიან კარგი ღონისძიებაა, მე მგონია, ცოტა მეტი მასშტაბურად ჩატარდა ვიდრე შარშან იყო და ამას აქაურებით შევეცდებით. ქუთაისს უფრო მეტი ორგანიზებულება დავატყოთ ამ საქმეს და უფრო მასშტაბური გავხადოთ ზოგადად რა. ამერიდან აღნიშნული ტურნირი ჩვენთან უკვე ტრადიციად დამკვიდრდება.